ჯონ მაკარტური, აბელი პირველ ყოფილი რწმენა, წერილი ებრაელთა მიმართ, თავი მე-11 მუხლი მე-4. დავუბრუნდეთ ებრაელთა წერილის მე-11 თავის შესწავლას. ებრაელთა მე-11 თავი. და ჩვენ უკვე დავიწყეთ საუბარი წმენის ძალაზე. ყველა მიმართებაში ეს ძალიან საფუძვლიანი თემა გახლავთ. უეჭველია ეს თავი პირველ რიგში დაწერილ იქნა სული წმიდა შთაგონებით, რათა დახმარება გაეწია იმათთვის, ვისაც არასრულად ესმოდა გადარჩენა რწმენის საშუალებით, რათა უკეთესად გაეგოთ ეს საკითხი. ეს წერილი დაწერილი იყო ებრაელთა მიმართ, რომლებიც შედიოდნენ განსაზღვრულ საზოგადოებაში, სადღაც ისრაელში. მათ ირწმუნეს ქრისტე, მაგრამ შესაძლებელია, რომ მთლიანად არ ესმოდათ რწმენის არსი და მისი როლი გადარჩენაში. და კიდევ, რასაკვირველია, ამ საზოგადოებაში იყვნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც კი ეკუთვნოდნენ ამ საზოგადოებას, მაგრამ არა ბოლომდე, რამე თუ მათ ჯერ კიდევ არ მიიღეს ქრისტე მთელი გულით და ცდილობდნენ გაერკვიათ საკითხი გადარჩენა რწმენის საშუალებით. მიზეზი იმისა, თუ რატომ იყო ეს ცვლილებები ამდენად დრამატული მათთვის, მდგომარეობდა იმაში, რომ ებრაელები ასეული წლების განმავლობაში ცხოვრობდნენ დამახინჯებული ძველი აღთქმის იუდაიზმში, იმ რელიგიურ სისტემაში, რომელიც ასწავლიდა მათ, რომ გადარჩენა ეძლევა მხოლოდ იმათ, ვინც ამას იმსახურებს. ამიტომ მათთვის მნიშვნელოვანი იყო გაგება იმისა, რომ ადამიანს გადარჩენა ეძლევა მხოლოდ რწმენით და არა საქმეებით. ვინაიდან მადლით ხართ გადარჩენილები რწმენის მეშვეობით და ეს თქვენგან კი არ არის არამედ ღვთის ნიჭია, არა საქმეთაგან, რათა არავინ დაიკვეხნოს. ეფესელთა მეორე თავი, მერვე და მეცხრე მუხლი. ამგვარად, მეათე თავი სრულდება ძველი აღთქმის ცნობილი გამონათქვამით. მართალი იცოცხლებს რწმენით, ხოლო ჩვენ გვეუბნება 29 მუხლი. უკან მიქცეულთაგანი კი არა ვართ და საღუპავად. ჩვენ არ გაგვივლია ეს გზა ბოლომდე სახარებისა და რწმენის გადარჩენის არსის გასაგებად, რომ შემდგომ ვიგრძნოთ იუდაიზმისა და ლეგალიზმისაკენ მიზიდულობა და დაუბრუნდეთ დაღუპვის გზას პირიქით. ჩვენ მტკიცედ ვდგავართ რწმენაში სულის გადარჩენისათვის. ასე და ამდაგვარად, ებრაელთა წერილის ავტორმა ნათლად დაგვანახა, რომ ახალი აღთქმა, ანუ გადარჩენის აღთქმა, მთლიანად დაფუძნებული არ რწმენაზე და არა საქმეებზე, რასაც ნათელი ილუსტრაცია აქვს მე-11 თავში. პირველი ილუსტრაცია მე-4 მუხლშია მოყვანილი, ეს გახლავთ აბელი. გადახედეთ მე-4 მუხლს, მე წაგიკითხავთ. რწმენით შესწირა აბელმა ღმერთს კაინისაზე უკეთესი მსხვერპლი, რომელთაც მიიღო მოწმობა, რომ მართალია იგი, როგორც ღმერთმა დაამოწმა მის ცხვენთა შესახებ და მისი თვე კვლავ ლაპარაკობს სიკვდილის შემდეგ. აქ ჩვენ ვხედავთ პირველ ადამიანს, რომელიც ღმერთს ეახლა რწმენით. ამ ადამიანს ერქვა აბელი. ამ თავის ძირითადი თემა გაეგებინებინათ ებრაელი ხალხისათვის, რომ გადარჩენა რწმენით არ იყო რაღაც ახალი, არამედ ძალიან ძველი რამ გახდათ. ანუ იგი იღებს თავის საწყის აბელის დროიდან. იგი პირველი იყო, ვინც გამოავლინა რწმენა ასეთი მნიშვნელობით. ისმის კითხვა: მაშ როგორ ადამი და ევა? არა, ადამი და ევა არ წარმოადგენენ რწმენის მაგალითს. რამე თუ ცოდვად დაცემამდე, მათ თავად უშუალოდ იხილეს ყველაფერი. გახსოვთ, როგორ არის ნათქვამი მეორე კორინთელთა მე-5 თავში, მე-7 მუხლი, რომ რწმენით დავდივართ და არა ხილვით. ხოლო ადამი და ევა დადიოდნენ ხილვით. ისინი დადიოდნენ და საუბრობდნენ ღმერთთან დღის სიგრილეში. ისინი იმყოფებოდნენ ღმერთის თანდასწრებით. შეხინა, ღმერთის დიდება, მათთან იყო იქ, ედემის ბაღში. მეორეს მხრივ, აბელი ჩასახულდა დაბადებულიყო ედემის გარეთ. იგი ჩასახულდა დაბადებულიყო ცოდვად დაცემის შემდეგ. იგი განდევნილიყო. მისი ოჯახი განდევნილიყო ღმერთის მიერ. იგი თავად გაიზარდა განდევნილობაში. მას არასოდეს უხილავს უხილავი ღმერთის სახის გამოვლენა. ადამი და ევა ხედავდნენ და სჯეროდათ და დარწმუნებული ვარ, გადარჩენილ იყვნენ.
აბელს კი არ უხილავს და მიუხედავად ამისა სჯეროდა და აი რატომ დგას აბელი პირველ ადგილზე რწმენის გმირების სიაში. რწმენის პირველი ადამიანი. მაშასადამე, ჩვენ განვიხილავთ ერთ მუხლს, მხოლოდ ერთ, მეოთხე მუხლს და ვხედავთ მთელ რიგ იმ თავისებურებებს დაკავშირებულს აბელთან. პირველ რიგში მან მიიტანა მსხვერპლი უკეთესი ვიდრე კაენმა. მეორე ის, რომ მან მიიღო მოწმობა იმისა, რომ მართალია მოწმობა ღმერთისაგან, რომელმაც ეს დაამოწმა და რწმენის საშუალებით იგი სიკვდილის შემდეგ მკვდარი მაინც ლაპარაკობს. მაშასადამე, იგი მაგალითია რწმენისა იმ მსხვერპლში, რომელიც მიიტანა. იგი მაგალითია რწმენისა სიმართლეში, რომელიც მიიღო. და იგი მაგალითია რწმენისა, როგორც ამ რწმენის მქადაგებელი. სიკვდილის შემდეგ იგი მაინც ლაპარაკობს. ამას შეიძლება ვუწოდოთ მკვდარი ადამიანის ქადაგება. მას სჯეროდა და ამიტომ მიიტანა საუკეთესო მსხვერპლ შესაწირავი. მან მიიტანა საუკეთესო შესაწირავი, ამიტომაც ღმერთმა დაუმოწმა. ეს გვიჩვენებს იმას, რომ იგი უკვე გამართლებული იქნა. იგი გამართლებული იქნა, ანუ გამოცხადებული მართლად, და ამიტომ იგი გახდა ცოცხალი ხმა ყველა დროში, დიდებული ჭეშმარიტების მაუწყებელი. მეათე თავის 38 მუხლი. აბაკუმის მეორე თავის მეოთხე მუხლში ნათქვამია: მართალი იცოცხლებს რწმენით. მოდით განვიხილოთ ეს სამი თავისებურება. მან მიიტანა საუკეთესო შესაწირავი, ღმერთმა გამოაცხადა იგი მართლად. ჯობია ითქვას ასე და არა ისე, თითქოს იგი გარდაქმნილ იქნა მართლად. სინამდვილეში ღმერთმა გამოაცხადა იგი მართლად. ეს იყო გამოცხადებული მაშინ, როცა მისი სიმართლე მას ჩაეთვალა და აი იგი გვევლინება რწმენის მაგალითად, რწმენის მქადაგებლად ყველასთვის, ვინც გაეცნობა მის დამოწმებას. იმისათვის, რომ დავინახოთ შემადგენელი დეტალები ამ რწმენის მაგალითში, ჩვენთვის აუცილებელია დავბრუნდეთ უკან, დაბადების მეოთხე თავს. მოდით გადავშალოთ დაბადების წიგნი მეოთხე თავი. ცოტათი ჩავუღრმავდეთ მეოთხე თავის დასაწყისში მოთხრობილ ისტორიას და კვლავ დავუბრუნდეთ ებრაელთა წერილს საჭიროების და მიხედვით. ვფიქრობ, რომ თქვენ ბრწყინვალედ იცით მეოთხე თავის შინაარსი. იმედია, ჩვენ კიდევ რამოდენიმე დეტალს ვიპოვით. დღეს ეს არ წაგვართმევს ბევრ დროს, ავტორი თავად გვაძლევს აქ ძალიან გასაგებ გაკვეთილს. თავი მეოთხე იწყება: და ადამა შეიცნო ევა თავისი დედაკაცი, ადამა შეიცნო ევა თავისი მეუღლე. მე ვისურვებდი, რომ თარგმნელებმა ყველაფერი ისე დატოვონ, როგორც არის, რამე თუ ორიგინალში ნათქვამია: მან შეიცნო ევა თავისი დედაკაცი. აქ არაა ნათქვამი იგის სქესობრივ კავშირს ამყარებს მასთან. ებრაულ ტექსტში ეს სიტყვა არ არის. ებრაულად ნათქვამია: მან შეიცნო იგი. უეჭველია, რომ ეს ნიშნავს, რომ მათ ჰქონდათ სქესობრივი ურთიერთობა, მაგრამ ეს უკვე კომენტატორებისთვისაა და არა მთარგმნელებისათვის. უკეთესია თარგმანში დატოვებულ იქნას სიტყვები იგივე მნიშვნელობით. ამგვარად, ადამა შეიცნო, ინტიმურად შეიცნო ევა თავისი მეუღლე და იგი დაორსულდა და შვა კაენი და თქვა: უფლის წყალობით შემეძინა კაცი. აი აქ ჩვენ წარმოგვიდგება პირველი ახალშობილი, სახელად კაენი. ქანა ამ სიტყვის ფუძე ნიშნავს შეძენას. შეძენას, მე შევიძინე ვაჟი. ძალიან უბრალო სახელია, რომელიც უჩვენებს, რომ მას გაუჩნდა ბავშვი. გაიხსენეთ, რომ ადამი და ევა განდევნილი იქნენ ბაღიდან, მაგრამ მათთვის მიცემულ იქნა პირობა, ვიდრე ისინი დატოვებდნენ ედემის ბაღს, მესამე თავი, მეთხუთმეტე მუხლი. და ჩამოვაგდებ მტრობას შენსა და დედაკაც შორის, და შენს თესლსა და მის თესლს შორის, ის თავს გაგიჭეჭყავს და შენ მას ქუსლს დაუგესლავ. მიცემულ იქნა პირობა, რომ ქალს გაუჩნდებოდა თესლი, რომელიც დაამარცხებდა გველს თავის გაჭეჭყვით. ეს დაპირება არსით მდგომარეობდა იმაში, რომ ამ ქალის თესლი მოვიდოდა და დაამარცხებდა მტერს, რომელმაც გაანადგურა ურთიერთობა ღმერთთან და იგულისხმება, რომ იგი კვლავ დააბრუნებდა კაცებისთვის და ქალებისთვის ღმერთთან ურთიერთობის უფლებას. ქალის თესლი შეარიგებდა, აღადგენდა და დააბრუნებდა ურთიერთობას ღმერთთან.
ასე დამდა გვარად ღმერთი, სანამ მოაწყობს სასამართლოს, იგი ავლენს წყალობას მანამდე, სანამ განდევნის ცოდვილებს ედემიდან, მან მისცა მათ კურთხეული დაპირება, რომ დედაკაც ეყოლებოდა ვაჟი, რომელიც გაუჭეჭყავდა გველს თავს და მოახდენდა შერიგებას, ურთიერთობების ნამდვილ აღდგენას, დაკარგულს სატანის მიზეზით. სატანამ მიიყვანა ადამიანი დაცემამდე და ღმერთი გვპირდება, რომ მოვა ის, ვინც სატანას მიიყვანს დაცემამდე. დედაკაცით შემოვიდა ცოდვა, დედაკაცის მეშვეობით მოვა გადამრჩენელი. დედაკაცის საშუალებით დაკარგულ იქნა სამოთხე და დედაკაცის საშუალებით სამოთხე კვლავ შეძენილ იქნება. უნდა მოვიდეს დედაკაცის თესლი. ეს გახლავთ წინასწარ მეტყველება იესო ქრისტეზე. უეჭველია მის უბიწოთ ჩასახვაზე, რამე თუ ქალს თესლი არ გააჩნია, თესლი აქვს მხოლოდ მამაკაც. ეს ქალის თესლი გახლავთ ერთობ და ერთობ უნიკალური დაპირება, რომ რომელიღაცა დედაკაც ექნება საკუთრივ თესლი. ჩვენ ვიცით, რომ ეს ქალი იყო ქალწული მარიამი, ხოლო თესლი უფალი იესო ქრისტე ძეღვთისა. თუმცა ღამე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ევას ბოლომდე არ ესმოდა ეს დასკვნები და ადვილი შესაძლებელია ის, რომ როცა იგი დაორსულდა ჩათვალა, რომ ეს იყო იმ დაპირების შესრულება. ეს უნდა იყოს ის, ვინც გახდება დედაკაცის თესლი, ვინც დაამარცხებს სატანას, გაუჭეჭყავს თავს გველს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ესე უნდა ყოფილიყო იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც მას გაუჩნდა ვაჟი, მან მას უწოდა სახელად კაენი. დარქვა კაენი, მე შევიძინე. ანუ თარგმნის მეორე ვარიანტია, იგი აქ არის, როგორც ფიქრობენ ზოგიერთი კომენტატორები. ამგვარად მას შეეძლო ეფიქრა, ის აქ არის, მე შევიძინე დაპირებული თესლი. მაგრამ ყველაფერი სხვანაირად გამოდგა, ბევრად უფრო სხვანაირად. კაენი გამოდგა პირველი დამნაშავე. კაენი გამოდგა პირველი კაცის მკვლელი, ხოლო ადამსა და ევას რასაკვირველია ვერ გაუჩნდებოდათ ნამდვილი გადამრჩენელი, ნამდვილი მხსნელი უნდა ყოფილიყო ღმერთი. აი ის ერთადერთი, ვინც უნდა ყოფილიყო გადამრჩენელი, უნდა შობილიყო ქალწულისაგან, ჩასახული სული წმიდისაგან, უფალი იესო ქრისტე. ამგვარად იგი არ გახლდათ კაენი, თუმცა ევას შეეძლო ესე ეფიქრა, რომ ზუსტად კაენი იყო იმ დაპირების შესრულება. და კიდევ მეორე მუხლი, და შემდგომ შვა აბელი. კვლავ აბელი, საინტერესო სახელია ბავშვისათვის. სინამდვილეში ეს ძალიან მარტივი სიტყვა გახლავთ, რომელიც აღნიშნავს მსუბუქი დაქროლვა, დაბერვა. რასაკვირველია, მეტაფორულად ეს ნიშნავს წარმავალი, მსუბუქი და ხანდახან ასეც ითარგმნება. ეს სიტყვა, ჰებელ, შესაფერისი სახელია, რამე თუ ადამიანის სიცოცხლე, როგორც აღნიშნა იაკობმა, ნისლი, რომელიც ერთხანს გამოჩდება, მერე კი გაქრება. ეს გახლავთ მხოლოდ მსუბუქი დაქროლვა სიოსი. იობის წიგნში 153 ფსალმონის მეოთხე მუხლში ნათქვამია: ვითარცა ჩრდილი გარდასული, და აბელიც ამის მაგალითია. მისი სიცოცხლე იყო ძალიან ხანმოკლე, ძალიან მოკლე სიოს დაქროლვა. აბელი, როგორც მეორე მუხლი გვეუბნება, გახლდათ ცხვრების მწყემსი, თუმცა ეს სიტყვა შეიძლება არამარტო ცხვარს ნიშნავდეს. კაენი მეორეს მხრივ იყო მიწათ მოქმედი. ამგვარად შეიძლება დავასკვნათ, რომ ერთი დაკავებული იყო მესაქონლეობით, მეორე მიწათ მოქმედებით. ორივე იყო ცოდვილი და ორივეს ჰყავდა ცოდვილი მშობლები, ადამი და ევა. ორივე დაიბადა ცოდვად დაცემის შემდეგ, ორივე დაიბადა ედემის გარეთ, და ესენი გახდნენ ადამიანები ნომერი 3 და 4. მესამე და მეოთხე ადამიანი დედამიწაზე. და მსურს შეგახსენოთ, რომ ისინი ფლობდნენ სრულყოფილი ადამიანის ყველა უნარს. თქვენი კითხავთ, რა საჭირო ამის თქმა? მე მსურს, რომ თქვენ იცოდეთ, ისინი არ წარმოადგენენ გადასასვლელ რგოლებს. გასაოცარია, თუ როგორ ამახინჯებენ დაბადების წიგნს ევოლუციონისტები და ზოგიერთი ქრისტიანებიც კი, და ამასთან უარყოფენ იმას, რომ ადამი და ევა ნამდვილად არსებობდნენ და რომ კაენი და აბელიც ნამდვილად არსებობდნენ, იმას, რომ ისინი ნამდვილად იყვნენ. ნამდვილი ადამიანები, როგორც ჩვენ ეს გვესმის.
მათ არსოთ, რომ ჩვენ მათ ვთვლიდეთ ჩვენი ცხოველური წინაპრის რაღაც ფორმად. ივარაუდება, რომ დაბადების წიგნი არ შეიძლება, რომ იყოს ჭეშმარიტი. არ შეიძლება ენდო ამ წიგს, რამე თუ პირველი კაცი ადამი და პირველი ქალი ევა იყვნენ გარეული ხმაურიანი, ცხოველს მიმსგავსებული გონებაჩლუნგი ადამიანები. მათ არ შეეძლოთ იარაღის დამზადება და უნარების განვითარება. ისინი იკვებებოდნენ გარეული კენკრით და შესაძლებელია კლავდნენ რა ცხოველებს, გლიჯავდნენ მათ შუაზე, რათა შეეჭამათ. დარბოდნენ წრეებით, ერთმანეთს აჯახებოდნენ ღრენით და ღმუილით. სანამ ბოლოს კაცმა არ ჩაარტყა, ქალს ქვა თავში და თმებით გაათრია გამოქვაბულში. ეს აბსოლუტურად არ შეესაბამება ბიბლიის ტექსტს, სადაც წერია, რომ ღმერთმა ექვს დღეში შექმნა ყველაფერი და ეს ყველაფერი შექმნილი იყო კარგად და ყველაფერი შექმნა სრულყოფილად. და ადამიც, რა საკვირველია, ძალიან გონიერი ადამიანი გახდათ. იგი იმდენად გონიერი იყო, რომ მეორე თავის მეთექვსმეტე მუხლის თანახმად შეეძლო ეჭამა ბაღის ყოველი ხისაგან და იმისათვის, რომ ეს შესანიშნავი საკვები მოეწია სათანადო სახით, მეთხუთმეტე მუხლი გვეუბნება, მას შეეძლო დაემუშავებინა და დაეცვა ბაღი. იგი იყო იმდენად გონიერი, რომ ყოველ ცხოველს ღმერთის მიერ გაჩენილს სახელი შეურჩია მისი სიცოცხლის ფორმის შესაბამისად. ისინი იყვნენ გონიერი არსებანი, სრულყოფილი ადამიანები და საერთოდ მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ჩვენზე გონიერები იყვნენ. ვგულისხმობ იმას, რომ იმ 1000 წლეულების განმავლობაში ადამიანის მერე ცოდვას ჰქონდა და აქვს დამანგრეველი ზეგავლენა. ენტროპიის კანონი გვეუბნება, რომ ყველაფერი დაშლას ექვემდებარება. ჩვენ ადამიანები ხვდებით უარესები. ჩვენ სავსებით შესაძლებელია შეზღუდული გონებრივი მონაცემებიც გვაქვს. ამბობენ, რომ ყველაზე ერუდირებული ადამიანი იყენებს თავისი ტვინის 10%-ზე ნაკლებს. რას ვაკეთებთ ჩვენ? დანარჩენ 90-ს ქარს ვატანთ. ჩვენ საზოგადოებაში ეტყობა ხალხი იყენებს მხოლოდ 1%-ს. ჩვენ თქვენთან ერთად თვალყურს ვადევნებთ საზოგადოების მიზანდასახულ დაჩლუნგებას, კაცობრიობის სიჩლუნგეს, ასე რომ ძალიან შესაძლებელია, რომ ისინი გახდნენ ძალიან გონიერნი. როცა დაუფიქრდებით იმას, რომ ეს ადამიანები აღწევდნენ თითქმის 1000 წელს, მაშინ მათ მიერ დაგროვილი ცოდნა ჩვენი გაგების საზღურებს ცილდება. ჩვენი გაგების საზღურებს, წლების განმავლობაში დაგროვილი ემპირიული ცოდნა და პრაქტიკული გამოცდილება, რომელიც მათ გააჩნდათ. ეს ორი ვაჟიშვილი იზრდებოდა ცივილიზებულ ოჯახში. ორივე ვაჟიშვილს შეეძლო ინსტრუმენტებით სარგებლობა. მათ შეეძლოთ ცხოველების მოშინაურება და გამრავლება, ცხოველის დაკლა და კერძის მომზადება, ეზრუნათ თავიანთი ფარების უსაფრთხოებაზე. მათ შეეძლოთ იარაღების დამზადება, თესვა და მოსავლის აღება, დაფქვა, ხორბლის მიღება და საკვები პროდუქტების დამზადება. ზოგიერთი კრიტიკოსები აღნიშნავენ, რომ აბელს არასოდეს არ ჰქონია ჭურჭელი რძის ასავსებად ან ცხვრის საპარსად და დასაკლავად საჭირო იარაღი, ან იარაღი მატყლის დასართავად. თითქოს კაენს არასოდეს არ ჰქონია ნაჯახი. ნაჯახი არ არსებობდა, სანამ არ გაიარა ევოლუციურმა პროცესმა. მას არ შეძლო ხის მოჩეხვა და დამუშავება. აღსანიშნავია, ეს არც ერთ ცხოველს არ შეუძლია გარდა ძალიან პრიმიტიულისა. კაენს, ამბობენ კრიტიკოსები, არ შეეძლო გამოეგონებინა ხვნისთვის საჭირო იარაღი. მას არ გააჩნდა წისქვილის დოლაბები ხორბლის დასაფქვავად. მას არ შეეძლო ხორბლის შენახვა, მოიყვანდა რა მოსავალს, მისი შემონახება და სხვადასხვანაირი საკვების დამზადება. მაგრამ სინამდვილეში ზუსტად ამით იყვნენ ისინი დაკავებულები. ეს იყო მათი საქმიანობა. ერთი მათგანი იყო მესაქონლე, მეორე ფერმერი. ყველაფერს ისინი ისე აკეთებდნენ, როგორც ამას ახლა აკეთებენ. ოღონდ შესაძლებელია ბევრად უკეთესად. როცა კაინი და აბელი მოვიდნენ ამ ქვეყანაზე, ისევე როგორც ადამი და ევა რომ მოვიდნენ, იცოდნენ ყველაფერი, რაც მათ სჭირდებოდათ, რომ სცოდნოდათ. ისინი იყვნენ აბსოლუტურად განვითარებული ადამიანები, ყველანაირი უნარის მქონე, შექმნილი ღმერთის ხატად. მე ხანდახან მიფიქრია, რომ ღმერთისთვის მეტად უნიკალური ნიჭი არის ნიჭი შემოქმედებისა, რომელიც არ მოიძებნება არცერთ ცხოველში, არცერთ მცენარეულ სამყაროში. იგი გამონაკლისად მხოლოდ ადამიანს ახასიათებს. ისინი არ იყვნენ მეომარი, დორბლიანი, ბანჯგვლიანი, უტვინო, ველური ხალხი ედემის ბაღში თუ მის გარეთ დამწყემსილი.
მეცნიერმა ხარდიმ კანადიდან თქვა, გადასასვლელი რგოლების ძებნა მეტად ძნელი ამოცანა გახლავთ. ევოლუციონისტს, რომ გამოეყენებინა მეცნიერული მიდგომა ამ საკითხისადმი, იგი ძებნას დაუწყებდა, როგორც მინიმუმ 3 მილიონ გადასასვლელ რგოლს, რამე თუ სუცოტა ამდენია საჭირო ამ თეორიის დასამტკიცებლად. კუდრები თუ ცოცხლები ისინი ვერ იძლევიან გადასასვლელი მდგომარეობის მეცნიერულად დამამტკიცებელ კვალს. და ისინი ამას ცდილობდნენ. როცა ჩვენ დავდიოდით სკოლაში, გაგვიგია ნებრასკას ადამიანზე, გამოირკვა, რომ ნებრასკას ადამიანი შედგენილიყო ღორის კბილის მიხედვით, ან იქნებ წაგიკითხიათ კოლორადოს ადამიანზე, რომელიც ამოცნობილ იქნა ცხენის კბილის მიხედვით, როგორც ბოლოს გაირკვა, ან კორადის მაიმუნ ადამიანზე, რომელიც შედგენილ იქნა რომელიღაცა მაიმუნის თავის ქალის მიხედვით, ან ფილთაუნის ადამიანი, რომელსაც თანამედროვე მაიმუნის თავის ქალა ჰქონდა. ან იქნება გაგიგიათ გელდეიბერგის ადამიანის შესახებ 3 მილიონი წლის ასაკის და შემდგომ, როგორც გაირკვა, აღმოჩნდა, რომ ეს იყო ჩვეულებრივი ადამიანის ყბა. ან იქნებ გაგიგიათ ევანის ადამიანზე, რომელიც 9 მილიონი წლისაა, ან თუ იცით ანდერტალცზე, ან თუ გაგიგიათ ახლახან ნაპოვნ ლუსიზე და სხვა მაგდა გვარზე, რომლებსაც ვარაუდობენ როგორც გარდამავალ რგოლებს. არ არსებობს გარდამავალი რგოლები, ესენი გახლავთ მთლიანად ფორმირებული ადამიანები. ამას მივყავართ მესამე და მეოთხე მუხრთან, სადაც იწყება თხრობა და გავიდა ხანი. პირდაპირაა ნათქვამი დღეების ბოლოს. ეს თავის მხრივ მტკიცე გამოხატვაა და ოდნავ მოგვიანებით აგიხსნით ამას. და გავიდა ხანი და მიართვა კაინმა მიწის ნაყოფთაგან ძღვენი უფალს. ასევე აბელმაც მიართვა უფალს თავისი ცხვრების პირმშოთაგან და მათი ცხიმიდან და გადმოხედა უფალმა აბელსა და მის ძღვენს. ებრაელთა წერილში მე-11 თავის მე-4 მუხში ნათქვამია, რომ აბელი გახლავთ რწმენის მაგალითი. მაშასადამე ჩვენ მივედით იქამდე, თუ როგორ შესრულდა ეს რწმენაში დაჯერების აქტი. აი რას გვეუბნება ებრაელთა წერილი: რწმენით შესწირა უკეთესი მსხვერპლი. მანამდე, სანამ ჩვენ დავინახავთ, რატომ გახლავთ ეს დაჯერების აქტი, მოდით ცოტათი უკან დავიხიოთ, რათა მთლიანობაში დავინახოთ სურათი. რაც შეეხება აქ განხილულ თაყვანისცემის აქტს, ზოგიერთი მისი მომენტები ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება. უპირველეს ყოვლისა იყო ადგილი, სადაც შეიძლებოდა თაყვანისცემა. არსებობდა გარკვეული ადგილი. და გავიდა ხანი და მიართვა კაინმა მიწის ნაყოფისაგან ძღვენი უფალს, ასევე აბელმაც მიართვა უფალს. მათ მოახდინეს სხვერპლს შეწირვა უფლისადმი, უნდა ყოფილიყო დადგენილი ადგილი ამისათვის. ზუსტად სად იყო ეს ადგილი, ჩვენ არ ვიცით, ვიცით მხოლოდ ის, რომ ისინი ცხოვრობდნენ სადღაც ედემის ბაღის აღმოსავლეთით. მესამე თავის 24 მუხლის თანახმად, მათ არ უშვებდნენ ედემის ბაღში. და მიუხედავად იმისა, რომ ისინი განდევნილ იყვნენ ბაღიდან, ღმერთმა მათ დაუნიშნა გარკვეული ადგილი. მე ვარაუდობ, რომ ამ ადგილს შეიძლება ეწოდოს ღმერთის გამოვლენის პირველი ადგილი. პირველი ადგილი გამოვლენისა. იცით, რომ ადვილი შესაძლებელია ეს განიხნება 24 მუხლში. და გააძევა მან ადამი და ედემის ბაღის აღმოსავლეთით დააყენა ქერუბიმები და ცეცხლოვანი მბრუნავი მახვილი სიცოცხლის ხისაკენ მიმავალი გზის დასაცავად. ადვილი შესაძლებელია, რომ ედემის აღმოსავლეთ მხარეს, სადაც უფალმა დააყენა ქერუბიმები ცეცხლოვანი მახვილებით, იყო ღმერთის თანდასწრების, მისი გამოვლენის ადგილი, შეხვედრის ადგილი. შესაძლებელია მახვილი, ის ცეცხლოვანი მახვილი გახდათ ღმერთის გამოვლენის თანდასწრების სიმბოლო. შესაძლებელია ისინი იქ მიდიოდნენ და ღმერთმა იქ მოათავსა სამსხვერპლო, სადაც ცოდულ ადამიანს მასთან შეეძლო შეხვედრა. საინტერესოა, რომ არსებობდა აგრეთვე თაყვანისცემის დროც. მესამე მუხლში განსაკუთრებული ფრაზა და გავიდა ხანი დღეების ბოლოს. შესაძლოა ეს იყო რომელიღაცა კვირის ან რომელიღაცა თვის დასასრული განსაკუთრებული დღე დათმობილი გამოსყიდვისათვის. ღმერთი გახლავთ წესრიგის ღმერთი და როგორც ჩანს, მან განაკუთვნა მათთვის დროის გარკვეული პერიოდი, რათა ისინი მისულიყვნენ თანდასწრების ადგილას, იმ ადგილას, სადაც ისინი ხვდებოდნენ ღმერთს და მიჰქონდათ თავიანთი მსხვერპლ შესაწირავი. ამგვარად, განსაკუთრებული ადგილი,
განსაკუთრებულ დროს და განსაკუთრებული წესით. აბელს ესმოდა მისი და ეკვემდებარებოდა მას. თავის მხრივ მუხლი მეოთხე მან მიართვა თავისი ცხრების პირმშოთაგან და მათი ცხიმიდან და გადმოხედა უფალმა აბელსა და მის ძღვენს. მეორეს მხრივ კაენმა მესამე მუხლის თანახმად მიიტანა მიწის ნაყოფთაგან ძღვენი და მას არ გადმოხედა. მას შესადამე იყო ადგილი და იყო დრო, რომელიც ღმერთმა განაკუთვნა, როგორც გამოსყიდვის დრო და არსებობდა თაყვანისცემის წესი. ღმერთთან მისვლა შეიძლებოდა მხოლოდ მსხვერპლით. ადამისა და ევას ამ ორმა ვაჟიშვილმა უეჭველად მიიღეს დარიგება იმის შესახებ, რომ არსებობს განსაკუთრებული ადგილი, განსაკუთრებული დრო და განსაკუთრებული წესი. როგორ უნდა მიმხვდარიყო აბელი, რომ საჭირო იყო ცხოველის მიყვანა მსხვერპლად, თუ ეს მას არ გაეხსნებოდა? და რატომ იყო კაენი უარყოფილი, როცა მან მიიტანა სხვა მსხვერპლი, თუ არა დაუმორჩილებლობისა და თვითნებობის აქტის გამოვლენა? არც კაენს და არც აბელს არაფერი არ ეცოდინებოდათ მსხვერპლს შეწირვაზე, თუ ღმერთი არ გაუხსნიდა მათ ამას. და როცა ებრაელთა 13 თავის მეოთხე მუხლში ნათქვამია, რომ რწმენით შესწირა აბელმა ღმერთს კაენისაზე უკეთესი მსხვერპლი, რწმენა რაში? რწმენა ღმერთის გამოცხადებაში. რწმენა მოსმენისგანაა, განა რა? თქვენ გჯერათ იმისა, რაც თქვა ღმერთმა. ეს არ გახლავთ რაღაც ბუნდოვანი რწმენა, ეს არის რწმენა, რომელიც ამბობს: მე მოვისმინე, რას ამბობს ღმერთი და მჯერა, რომ ეს არის ჭეშმარიტება და ვიქნები მორჩილი. ეს არ გახლავთ ახირება. ეს არ იყო თვითნებობის მსხვერპლი. მას უთხრა ღმერთმა, თუ რას ითხოვდა. მან ირწმუნა ეს და გამოავლინა რწმენა ღვთის ნებას დამორჩილებული. ამიტომ გახლავთ იგი რწმენის მაგალითი. მან მოისმინა ჭეშმარიტება, ირწმუნა ჭეშმარიტება და ემორჩილა ჭეშმარიტებას. მან თაყვანისცა ღმერთს ისე, როგორც ღმერთმა უანდერძა თაყვანისცემის ჩატარება. ამას წინ უსწრებდა პატარა ისტორია, რომლის შესახებაც შესაძლებელია ორივე ვაჟიშვილს მოსმენილი ჰქონდა. გახსოვთ მესამე თავში ნათქვამია, რომ ადამი და ევა შიშვლები იყვნენ ედემის ბაღში, მათ არ ჰქონდათ შესამოსელი. 21 მუხლი ამბობს და გაუმზადა უფალმა ღმერთმა ადამსა და მის დედაკაც ტყავის ამოსელი და შემოსა ისინი. ეს იყო ისტორიაში პირველი სიკვდილი. ეს იყო პირველი სიკვდილი ისტორიაში, ცხოველის სიკვდილი. და დაკლა ეს ცხოველი არა სხვა ვინმე, არამედ თავად ღმერთმა, რათა აეღო მისი ტყავი და დაეფარა ამ ორი ცოდვილი ადამიანის სხეული სამოსით. ამგვარად ეს გახლავთ სხვერპლ შეწირვის მაგალითი, დაფარვის, შემოსვის მაგალითი. ეს კარგად იყო ცნობილი ორივესთვის. ასე რომ ყოვლად შესაძლებელია ის, რომ ამ ინფორმაციამ ვერ მიუსწრო ბოლო მომენტში, რომ ღმერთისთვის უნდა მიეტანათ მსხვერპლი და არა შესაწირავი ბოსტნეულისა და ხილის სახით. შესაძლებელია მათ ეს დიდი ხანია იცოდნენ. შესაძლებელია, რომ მშობლებს არაერთხელ მოუყოლიათ, თუ როგორ შემოსა ისინი ღმერთმა. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ღმერთი მთლიანად უარყოფს ნაყოფის ან ხორბლის შესაწირავებს. ლევიტელთა წიგნში ბევრია ასეთი შესაწირავების მაგალითი. მაგალითად, ლევიტელთა 19 თავის 24 მუხლში ნათქვამია: მეოთხე წელს იყოს ყოველი მისი ნაყოფი ნაკურთხი უფლის ადიდებლად. გარკვეულ დროს მიწის ნაყოფი და ხორბალი უნდა შეწირულ ყოფილიყო ღმერთისათვის, როგორც თქვენ იცით ლევიტელთა წიგნიდან. პურეული ძღვენი ითვლებოდა უსისხლო მსხვერპლად, მაგრამ პირველ და მთავარ მსხვერპლად, რომელსაც კი შეუძლია ცოდვის გამოსყიდვა, იყო მსხვერპლი სისხლით. ამგვარად ჩვენ ვხედავთ, რომ აბელმა ისე გააკეთა, როგორც ამას ითხოვდა ღმერთი. ეს პირველი, რაც შეეხება მის რწმენას. მან მიიტანა სწორი მსხვერპლი, რასაც ითხოვდა ღმერთი. ეს არის მორჩილი რწმენის მაგალითი. რწმენით, ესე იგი, მან მიიტანა უკეთესი მსხვერპლი ვიდრე კაენმა. იგი იყო უკეთესი, რადგან იყო სისხლი, და იგი იყო უკეთესი კიდევ იმით, რომ საჭიროებდა როგორც მსხვერპლი ცოდვების გამოსასყიდად. სინამდვილეში ეს გახლდათ, როგორც ჩვენ ვიცით, წინა სახე იმ დიდებული მსხვერპლისა, რომელიც მიტანილ იქნა ქრისტეს მიერ. ებრაელთა 12 თავის 24 მუხლი გვეუბნება და ახალი აღთქმის შუამდგომელ იესოს და საპყურებელ სისხლს, რომელიც აბელის სისხლზე უკეთ მეტყველებს. აბელის სისხლიანი მსხვერპლი
იმ მომენტში სწორი შესაწირავი იყო ქრისტეს სისხლი, შეუდარებლად უკეთესი აბელის მიერ მიტანილი მსხვერპლის სისხლზე. აგრეთვე მიაქციეთ ყურადღება, რომ აბელის მსხვერპლი არა მარტო სისხლიანი შესაწირავი იყო, არამედ მან მიიტანა მეოთხე მუხლის თანახმად თავისი ცხრების პირმშოთაგან და მათი ცხიმიდან. ეს იმაზე ბევრად უფრო ადრე, ვიდრე მოსეს წიგნში ღმერთმა თქვა: მე ვისურვებ კრავს უნაკლოს, მე მსურს საუკეთესო, რაც შენ გაბადია. მთელი გულით სწორი რწმენით მოქმედი აბელი აკეთებს იმას, რაც ღმერთმა დაუბარა და მიაქვს საუკეთესო ცხოველთაგან, რომელიც კი მას გააჩნია. აბელმა დაუჯერა ღმერთს და უახლოვდა მას, როგორც ეს ღმერთს უნდოდა ღმერთის მიერ დადგენილი წესი. სხვა მხრივ, კაინს ეს არ გაუკეთებია. მას არ სჯეროდა, რომ საჭირო იყო მსხვერპლის შეწირვა, რომელიც ღმერთის მიერ იყო დადგენილი, რომ ეს აუცილებელი იყო. იგი ფიქრობდა, რომ შესძლებდა ღმერთს დაახლოებოდა თავისებურად, მიუტანდა რამას საკუთარ შესაწირავს, შესაბამის მის მიწათმოქმედეობის საქმიანობასთან. იგი, როგორც ჩანს, ვერ ხვდებოდა გამოსყიდვის აუცილებლობას. ეს უკვე სერიოზულია. მე ვარაუდობ, რომ მათ იცოდნენ ის, რომ სიკვდილს, გამოსყიდვას და შემოსვას ითხოვდა ღმერთი. და ვფიქრობ, როგორც უკვე ავღნიშნე, რომ ეს დაიწყო იმ სხვერპლისგან, როცა ღმერთმა შემოსა მათი მშობლები. შესაძლებელია, მათ მშობლებს ეს ღვთისმეტყველება მათთვის არაერთხელ აუხსნიათ. მე ვფიქრობ, რომ აბელს ესმოდა ის, რომ იგი ცოდვილია და ესაჭიროება გამოსყიდვა, რომ ესაჭიროება მსხვერპლი, რომ უნდა დაიღვაროს სისხლი ცოდვის დასაფარავად. მეორეს მხრივ, კაენი არ აღიარებდა თავის ცოდვას, არ აღიარებდა, რომ საჭიროებდა მსხვერპლს და გამოსყიდვას. ფიქრობდა, რომ შეძლებდა დაახლოებოდა ღმერთს უმსხვერპლოდ გამოსყიდვის გარეშე თავისებურად. იუდა მე-11 მუხში ამას უწოდებს კაენის გზას, ცრუ რელიგიის გზას. კაენი ცრუ რელიგიის პირველი დამფუძნებელია. იგი ყველა ცრუ რელიგიის მამა, ღმერთისკენ მიმავალი გამოგონებული გზებისა, გამოგონებული საშუალებებისა, ღმერთის სამებლად და ყველა ისინი უსარგებლოა. ყველა უსარგებლოა. და აი, რა არის საინტერესო აქ. აქ არ არის კაინის ხასიათის გამომხატველი არანაირი კომენტარი აბელის ხასიათთან შესადარებლად. ჩვენ არ გვეუბნებიან, ვინ იყო კაინი. იყო კი იგი უვარგისი, ხოლო აბელი კარგი ყმაწვილი. ჩვენ არ გვაბადია არანაირი მოწმობა მათი საქმიანობის შესახებ, რამდენად კარგები თუ ცუდები იყვნენ ისინი. ამის შესახებ არაფერია ნათქვამი, იმიტომ რომ რამდენად კარგებიც არ უნდა იყოთ, ვერ გადარჩებით საკუთარი ძალებითა და საქმეებით. ეს შესაძლებელია მხოლოდ მაშინ, როცა აღიარებთ თავს ცოდვილად და სასოწარკვეთილად გესაჭიროებად სისხლიანი მსხვერპლი გამოსასყიდად. ასე რომ არსით არაა მნიშვნელოვანი ის, აბელი ცოტათი უკეთესი იყო კაენზე თუ არა, ან ბევრად უკეთესი. ასე დამდაგვარად, კაენი მამაა ცრუ რელიგიებისა, აბელი მამაა თუ ქსურთ ჭეშმარიტი რელიგიისა. შეიგნო რა ცოდვილობა და იგებს რა სისხლიანი მსხვერპლის მნიშვნელობის აუცილებლობას, იგი მიდის ღმერთთან, ითხოვს გამოსყიდვას, რომელიც ამასთან რასაკვირველია მიუთითებს მომავალში ქრისტეს მოსვლაზე და ჯვარზე მისი სისხლის დაღვრაზე ჩვენი ცოდვების გამოსასყიდად. კაენი კიდევ უარს ამბობდა მიეღო ფაქტი ცოდვის არსებობაზე. უარს ამბობდა ეღიარებინა, რომ აუცილებელი იყო მსხვერპლი ცოდვის გამოსასყიდად. იგი უარს ამბობდა დამორჩილებოდა ღმერთს და აქედან გამომდინარე უარყოფილი იქნა. იგი უარყოფილია მუხლი მეხუთე და კაენსა და მის ძღვენს არ გადმოხედა უფალმა. საერთოდ არ მიაქცია ყურადღება. იგი დაშორდა ღმერთს. როგორც თავის ბოლოში მე-16 მუხშია ნათქვამი, იგი დაემკვიდრა ნოდის ქვეყანაში ედემის აღმოსავლეთით, შორს უფლისპირისაგან. აი სად არის ყველა ცრულ რელიგიის მიმდევრების დასასრული. შორს უფლისპირისაგან. მან იქ გააშენა ქალაქი, კაენმა ააგო ადამიანების პირველი ქალაქი, ანუ საფუძველი დაუდო სახალხო სისტემას. ცრუ რელიგია იმყოფება კავშირში სახალხო სისტემასთან. მან გადაწყვიტა აერჩია თავისი საკუთარი გზა იმისგან მოშორებით, რომელსაც თავად ღმერთი ითხოვდა. და აი ჩვენ ვკითხულობთ მეექვსე მუხლს,
სადაც უფალმა მიმართა გაბრაზებულ კაენს. წავიკითხოთ მეხუთე მუხლის ბოლოდან და ძალზე ეწყინა კაენს. იგი განაწყენდა ღმერთზე, განაწყენდა საკუთარ ძმაზე და მოეღუშა სახე. ეს დანაღულიანება მას სახეზე გამოეხატა. როცა იგი განრისხებული იყო უფალმა მას მიმართა, ეს ყველაფერი შესაძლებელია ხდებოდა პირდაპირ ედემის ბაღის აღმოსავლეთ საზღვარზე დამცველი ქერუბიმებისა და ცეცხლოვანი მბრუნავი მახვილის გვერდით. კაენის რისხვა გამოიხატა მის სახეზე, რად გეწყინა, რად მოგიღუშავს სახე. ღმერთი არ საჭიროებს ინფორმაციას. მას სურს ეს გაიგოს კაენისგან, მას სურს მისი გულის სიმებს შეეხოს და ამიტომაც მეშვიდე მუხლში იგი აგრძელებს მის მოწოდებას. თუ სიკეთეს ჩადიხარ, ხომ დაგიფასდება და თუ აკეთებს სიკეთეს, მიღებული იქნები. სხვანაირი თარგმანი, თუ სწორად იქცევი. რატომ არ იქცევი უბრალოდ სწორედ? რატომ არ გინდა უბრალოდ მოიტანო მსხვერპლად ცხოველი? მიდი შენს ძმასთან, შეუთანხმდი მას, შეიძინე ცხოველი, რომელსაც იგი მოგცემს და შესწირე მსხვერპლად. ღმერთი კაენს თავაზობს დაჯერებას. უსიტყვოდ, ეს გახლავთ ღმერთის წყალობის გამოვლინება. ღმერთის თავაზობს მიტევებას, ღმერთის თავაზობს სიხარულს, ღმერთის თავაზობს სიცოცხლეს. თუ ჩადიხარ სიკეთეს, მაშინ მიღებული იქნები. თუ იქცევი სწორედ, დააკეთებ ისე, როგორც მითითებულ იქნა. მეორეს მხრივ, ხოლო თუ სიკეთეს არ ჩადიხარ, მაშინ კარებთან დაგელოდება შენი ცოდვა და შენკენ იქნება მისი სწრაფვა, მაგრამ შენ იბატონებ მასზე. შენ ან ამარცხებ ცოდვას და შჩადიხარ სიკეთეს, ან ცოდვა გშთან თქავს ცოცხლად. ამ მუხლიდან გამომდინარე, აბსოლუტურად ნათელია ის, რომ ამ ადამიანებმა იცოდნენ, თუ რას ითხოვდა ღმერთი. ღმერთი არ ითხოვდა ახსნა განმარტებებს, თუ რა უნდა მოემოქმედათ ადამიანებს. იგი უბრალოდ ამბობს, გააკეთე ის, რაშიც დარწმუნებული ხარ, რომ სწორია. აქ არის გულისხმება, უცოდინარობა. აბელმა შემთხვევით კი არ შეწირა ცხოველი სამსხვერპლოზე და არც კაენს მიუტანია თავისი შესაწირავის შემთხვევით. თითქოს არც ერთმა მათგანმა არ იცოდა, თუ რა სურდა ღმერთს. აბელი მოიქცა სწორედ, რამე თუ შეიგნო ღმერთის სიტყვა და რწმენით დაემორჩილა, სჯეროდა რა ღმერთის სიტყვისა და რწმენაში ჰქონდა ის, რომ თუ მივიდოდა მონანიებული გულით თავისი ცოდვის შეგნებით და იცოდა რა, რომ საჭიროებდა სისხლიან მსხვერპლს თავის ცოდვების გამოსასყიდად, იგი მიღებულ იქნებოდა. კაენი მეორე მხრივ არ აღიარებდა ამას. იგი არ თვლიდა, რომ მას სჭირდებოდა გამოსყიდვა თავისი ცოდვებისათვის. მას არ სჯეროდა, რომ ღმერთის სიტყვა მნიშვნელოვანია. არ ემორჩილებოდა ღმერთის სიტყვას და უარყოფილ იქნა. მაგრამ ზუსტად იმ მომენტში ეს განსაცვიფრებელიც არის. ღმერთი უხმობს მას და სთავაზობს, დაფიქრდეს ამაზე და მოიქცეს სწორედ. მოუსმინეთ პირველი იოანეს მესამე თავის მეთორმეტე მუხლს. ისე კი არა, როგორც კაენს, რომელიც ბოროტისაგან იყო და მოკლა თავისი ძმა. მერე და რისთვის მოკლა? იმისათვის, რომ მისი საქმენი ბოროტი იყო, ხოლო მისი ძმისა მართალი. კაენი იყო სატანისგან. კაენის სიცოცხლე იყო უწმიდური, მისი საქმეები იყო უწმიდური. ეს იყო მისი უწმიდური გულის ანარეკლი. ნიშნავს კი ეს, რაც აქ ნათქვამია, იმას, რომ აბელი იყო მართალი, რომ მას თავისთავად შეეძლო ეამებინა ღმერთისთვის? არა. შედარებისას შესაძლებელია, რომ ის იყო უკეთური, მაგრამ მხოლოდ ეს არ იყო საკმარისი. მას ასევე ესაჭიროებოდა საკუთარი ცოდვის აღიარება და სისხლიანი მსხვერპლი გამოსასყიდად. შესაძლებელია ვივარაუდოთ, რომ მათთვის ნათქვამი იყო: თქვენ ხართ ცოდვილები და გჭირდებათ საფარი. ცოდვილები თავად ვერ დაფარავენ ერთმანეთს. ღმერთმა უნდა მისცეს საფარველი და ეს მიცემულ იქნება მხოლოდ სიკვდილის მეშვეობით. აი რა იყო გახსნილი მათთვის: ასე რომ ღმერთი თავისი წყალობის მეშვეობით ეუბნება კაენს. რატომ არ გინდა უბრალოდ სწორედ მოიქცე? და თუ არ აქსურს, იცოდე, რომ ცოდვა უკვე როგორც მბრდღვინავი ლომი შენს კარებთანაა დადარაჯებული და მზადაა დაგაცხრეს და დაგღუპოს. ძვირფასო მეგობრებო, ამბობდა დოქტორი ბარნჰაუსი, ბიბლიის ამ ადგილას იწყება ჯვრისკენ მიმავალი გზა. ჯვრისკენ მიმავალი გზის აგება ზუსტად აქ იწყება.
ერთი კრავი იყო განწესებული ერთი ადამიანისათვის. მოგვიანებით ერთი კრავი ერთი ოჯახისათვის. შემდგომ გამოსყიდვის დღეს ერთი კრავი მთელი ხალხისათვის და საბოლოოდ გოლგოთაზე იყო ერთი კრავი მთელი კაცობრიობის გამოსასყიდად. ზუსტად ამ ადგილიდან იწყება რწმენის ნამდვილი ცხოვრება. იგი იწყება ცოდვის აღიარებით და გამოსასყიდი მსხვერპლის აუცილებლობით. აბელი დაემორჩილა ჭეშმარიტებას, იმას, რომ იგი ცოდვილია, იმას, რომ მას სიკვდილით დასჯა გამოუწერეს, იმას, რომ ღმერთმა გაითვალისწინა ჩანაცვლება მის მაგივრად, იმ ჭეშმარიტებას, რომ ამ მსხვერპლის შეწირვისას იგი მიიღებს ღმერთისგან მიტევებას და ზუსტად ესე იქცევა. კაინი მეორის მხრივ პირველი თვალთმაქცი ფარისეველი, პირველი რელიგიური პირმოთნე გახლავთ, რომელიც არ ემორჩილება ღმერთის ნებას, თუმცა კი ნიღბავს თავის ამბოხს რელიგიური მოღვაწეობით, მიდის რა ღმერთის თანდასწრებით თავისი შესაწირავით, კვლავაპირებს რა ამით ღმერთის გულის მოგებას. ეს გახლავთ კაინის გზა, იუდას მე-11 თავში მოხსენებული, ეს გახლავთ ცრუ რელიგიის გზა, ეს გახლავთ ფარისევლებისა და სხვა დანარჩენი ცრუ რელიგიის წარმომადგენლების გზა. პირველი, რასაც ჩვენ ვიგებთ აბელზე, მან მიიტანა უკეთესი მსხვერპლი, რამე თუ ზუსტად ამას ითხოვდა ღმერთი. მეორე, რასაც ჩვენ ვიგებთ მე-11 თავის მე-4 მუხლიდან, ღმერთმა დაამოწმა, რომ იგი მართალია და სახარებაშიც ეს თამაშობს ძირითად როლს, რამე თუ როცა ჩვენ მივდივართ ქრისტესთან, იგი წარმოგვიდგება როგორც ჩვენი მსხვერპლი, როცა ჩვენ ვაღიარებთ, რომ ცოდვილები ვართ და რომ იესომ მთლიანად გამოისყიდა ჩვენი ცოდვები და ვიღებთ ამას რწმენით, გუჯერა ამისა და ვიქცევით შესაბამისად. ასე ვთქვათ, მივდივართ სამსხვერპლოსთან და ვიღებთ იესოს მსხვერპლს, როგორც ჩვენს მსხვერპლს ღმერთთან მიტანივს. ზუსტად ამ მომენტში ღმერთი დაამოწმებს, რომ ჩვენ ეხლა ვცხადდებით მართლებად. ზუსტად ეს მოხდა მაშინაც. თუ თქვენ კვლავ გახსნით და დაუბრუნდებით უკან ებრაელთა მე-11 თავს, მაშ ასე: ჩვენ ვკითხულობთ, რადგან მან მიუტანა ღმერთს უკეთესი მსხვერპლი, აღმატებული მსხვერპლი, ვიდრე კაენმა, მიიღო მოწმობა იმისა, რომ იგი მართალია, მოწმობა ვისგან? როგორც ღმერთმა დაამოწმა მის ძღვენთა შესახებ. ეს შესაძლებელია მიუთითებს იმაზე, რომ ასეთი ძღვენი არაერთი ყოფილა. შესაძლებელია, რომ ეს არ იყო ერთადერთი შემთხვევა მსხვერპლის შეწირვასთან დაკავშირებული. ამაში არის აზრი არა, რამე თუ ერთადერთი მსხვერპლი, რომელმაც დააკმაყოფილა ღმერთი, ეს გახლავთ ერთადერთხელ და სამუდამოდ მიტანილი ქრისტეს სისხლი. ყველა დანარჩენი მსხვერპლი უნდა განმეორებულიყო და კვლავ განმეორებულიყო და განმეორებულიყო. ღმერთმა მოხედა აბელს არა აბელის გულისთვის, ღმერთმა მოხედა აბელს არა იმიტომ, რომ თავად იმაში იყო რაღაც მიმზიდველი, ღმერთმა მოხედა აბელს მისი შესაწერავის და გამო, რამე თუ მან ირწმუნა ღმერთის აღიარება, რომ აუცილებელი იყო მსხვერპლი, რომელიც სისხლს დაღვრიდა. აბელი ისეთივე ცოდვილი იყო როგორც კაენი, იგი ასევე ექვემდებარებოდა მარადიულ დასჯას როგორც კაენი, მაგრამ მან დაუჯერა ღმერთს და დაემორჩილა მას და ეს რწმენა მას სიმართლეთ ჩაეთვალა. და აქ პირველად ხვდებით რწმენის გამარჯვებას, რომელიც ჩათვლილი ექნა მორჩილ ცოდვილს. ეს იმდენად გრანდიოზულია. იგი ჩაეთვალა აბელს, ღმერთმა დაამოწმა, რომ ამ ადამიანმა აბელმა მიიღო გამართლება. მისი საქმე რწმენის საქმე იყო, საქმე, რომელმაც მოიმკა თავად ღმერთის სიმართლე მის დასაფარავად. ეს განსაცვიფრებელი საფუძველია იმისა, რათა გაგებულ იქნას გამართლების დოქტრინა. აბელმა თაყვანისცა ღმერთს სწორი მსხვერპლის მიტანით, ღმერთმა აღიარა აბელი, ჩაუთვალა რა ეს გამართლებად. წარმოიდგინეთ, რომ ღმერთმა თქვენ დაგიმოწმათ, რომ გამართლებულები ხართ. ვისურვებდი გაგამხნევოთ და გითხრათ, რომ თუ თქვენ იმედოვნებთ ცხოველურ მსხვერპლზე, როგორც ამას აბელი აკეთებდა, რამე თუ ზუსტად ამას ითხოვდა ღმერთი მაშინ, მაგრამ თუ თქვენ იმედოვნებთ უფალ იესო ქრისტეზე, მის მიერ შეწირულ მსხვერპლზე, ღმერთი გახსნილად დაამოწმებს, რომ თქვენ ეხლა გამართლებულები ხართ. იგი შერაცხავს თავის სიმართლეს თქვენთვის. თქვენ ჩაგითვლით ამას, თქვენ დაგფარავთ თავისი საკუთარი სიმართლის საბურველით, როგორც თქვა ესაიამ
მე მომწონს მეორე კორინთელთა მეხუთე თავის 21 მუხლი. ვინც ცოდვა არიცოდა, ის გახადა ცოდვად ჩვენს გამო, რათა მასში გავხდეთ ღვთის სამართლიანობა. ამგვარად, პირველ რიგში მან მიიტანა სწორი მსხვერპლი. მეორე, ის რომ იგი გამართლებულ იქნა. პირველ მეფეთა მეორე თავის 29 მუხლში ღმერთი ამბობს, რადგან ჩემს მადიდებელს განვადიდებ. შეიძლება კი ღმერთმა ადამიანს იმაზე უფრო დიდი პატივი აგოს თუ არა, უბოძოს მას თავისი საკუთარი სიმართლე. აუცილებელია კვლავ გავიხსენოთ ფილიპელთა მესამე თავი, სადაც პავლე ამბობს, რომ იგი მთელი თავისი ცხოვრება ცდილობდა მიეღწია სიმართლისათვის საკუთარი ძალებით, ხოლო შემდგომ შეხვდა ქრისტეს და მიიღო ქრისტე როგორც ჩანაცვლება, როგორც ჩანაცვლების მსხვერპლი. მან მიიღო ქრისტე როგორც თავისი შესაწირავი სამსხვერპლოზე ღმერთის წინაშე და მიიღო გამართლება. იგი ამბობს, არა ჩემი სიმართლით, არამედ ღმერთის სიმართლით. მან მიიღო დამტკიცება, სხვანაირად რომ ვთარგმნოთ, მე-11 თავის მე-4 მუხლი ღმერთისაგან დამოწმება უფრო მეტია, ვიდრე მხოლოდ დამოწმება. ეს გახლავთ უფრო ღმერთის განცხადება, ღმერთის მოწოდება. ღმერთი ხომ გახსნილად ამოწმებს ყველაზე ციური ძალების წინაშე, რომ ამ ცოდვილს, რომელმაც მოინანია, იგი უბოძებს გამართლებას. ამ ისტორიის მეორე მხარეს წარმოადგენს კაინი. კაინს მიეცა საშუალება, მიუთითე რა უკვე მე-6 და მე-7 მუხლებში სწორედ მოქცეულიყო, თუმცა მან ამის მიმართ არ გამოავლინა არავითარი ინტერესი. ღმერთი მას წყალობას სთავაზობს. ღმერთი ეუბნება, კაენ, დაუბრუნდი ჩემ სამსხვერპლოს, მიიტანე სწორი მსხვერპლი მორჩილებითა და რწმენით და მიღებულ იქნები, თუ არ სწოდავი მცოდვით, რომელიც შენს კარებთანაა დასადგურებული, როგორც ფხეცი და მზადაა შენს ჩასანთქმელად. იგი აკეთებს თავის არჩევანს. მუხლი მერვე და ელაპარაკა კაენი აბელს თავის ძმას. ამ თარგმაში უბრალოდ მასთან მივიდა სალაპარაკოდ, როცა ისინი ველად იყვნენ. გავიდა ხანი, მათ დატოვეს მსხვერპლშეწირვის ადგილი და ველზე იყვნენ, და აღდგა კაენი აბელზე, თავის ძმაზე და მოკლა იგი. როგორც უკვე აღნიშნე, ეს იყო ადამიანის პირველი სიკვდილი, პირველი დანაშაული, პირველი მკვლელობა. მან ზუსტად იცოდა, რას აკეთებდა. ზოგიერთი გამოთქმავს ვარაუდს, თითქოს მან არც იცოდა, თუ რას აკეთებდა, რამე თუ ჯერ არავის არ უხილავს სიკვდილი. როგორ არა, მათ უნახიათ სიკვდილი, მათ ამწუთას ნახეს სიკვდილი. მან ზუსტად იცოდა, თუ რა ხდებოდა, როცა გარკვეულ ჭრილობას აყენებ ცოცხალ არსებას, რამე თუ ეს ახლახან ნათლად იხილეს მსხვერპლშეწირვის დროს. ეს არ გავს იმას, უი რა მოხდა. მან ზუსტად იცოდა, თუ რას აკეთებდა. მან იცოდა, თუ რა იყო სიცოცხლე და იცოდა, თუ რა იყო სიკვდილი. მან ეს ახლახან იხილა საკუთარი თვალებით და კაენი დანებდა სატანას. იგი ბოროტისაგან იყო, როგორც პირველი იოანეს მესამე თავის მე-12 მუხლში წავიკითხავთ, ასე რომ იგი გახდა მზაკვარი. მისი მამა იყო ეშმაკი, რომელიც იყო კაცის მკვლელი თავიდანვე. იოანეს მერვე თავი 54 მუხლი, იგი ნებდება სატანას და ზუსტად იცის, რას აკეთებს და კლავს თავის ძმას. აქ ერევა უფალი და შემდგომი სიტყვები ჩვენთვის ძალიან კარგადაა ცნობილი. და ჰკითხა უფალმა კაენს, სად არის შენი ძმა აბელი? და უპასუხა მან, არ ვიცი. მან მკვლელობას კიდევ დაუმატა რა? ტყუილი. არ ვიცი, განა მე ჩემი ძმის დარაჯი ვარ? და უთხრა უფალმა, ეს რა ხენი? შენი ძმის სისხლის ხმაში შემომღაღადებს მიწიდან. ორი მნიშვნელოვანი სიტყვა აღსანიშნავი აქ. მე შემომღაღადებს. ღმერთი თავად ღრმადაა დამწუხრებული, აღელვებული, განრისხებული ამ მკვლელობის გამო. და სისხლის ხმა თავად სისხლისა შეღაღადებდა მიწიდან. სასიკვდილო განაჩენი ჯერ არ იყო დადგენილი. მასზე არაა საუბარი მე-9 თავამდე. მაგრამ ასეთი სახის დასჯა შესაძლოა კიდევ უარესი იყო. ამი ერიდან წყეული იყავ შენ მიწისაგან, შენ გაამაყდი მოწეული ნაყოფებით, იმითი რომ მიწათ მოქმედი ხარ. წყეული იყავ შენ მიწისგან, რომელმაც გახსნა თავისი პირი შენი ძმის სისხლის, შენი ხელიდან მისაღებად. რადგან დაამუშავებ მიწას, ის კი არ მოგცემს შენ ძალას. სხვა სიტყვებით, შენ უკვე არასოდეს არ გექნება წარმატება მიწად მოქმედებაში მთელი დარჩენილი სიცოცხლე. შენ უკვე აღარ გექნება საშუალება მოხვიდე რომელიმე ნაყოფის მოტანით თაყვანისაცემად.
ისინი შენ აღარ გეკნება. შენ იქნები მოხეტიალე და მაწანწალა დედამიწაზე, უსახლკარო მარტო სული და ვერასოდეს ვერ დაღწევთავს იმას, რაც თან გდევნის. და უთხრა კაენმა უფალს: დიდია ცოდვა ჩემი, მიუტევებელია. მაძევებ დღეს მე პირისაგან მიწისა და შენი პირისაგან, დავიმალები და ვიქნები მოხეტიალე და მაწანწალა მიწაზე და ყოველი მნახველი ჩემი მომკლავს მე. ყოველი კლდის უკან მტერი დაიმალა, ყოველ კუთხეში შურის მაძიებელი. მას ექნება უმიზნო მოხეტიალე უსარგებლო სიცოცხლე. ყველაზე საწყენი ამ მონაკვეთში ისაა, რომ არ იგრძნობა მონანიება, არ ისმის არანაირი მონანიება. მხოლოდ დიდია ცოდვა ჩემი, მიუტევებელია. არაა სევდა ცოდვის ჩადენის გამო, არ ისმის სიტყვები, იქნებ ჯერ კიდევ არაა გვიან, შემიძლია კვლავ გიახლო სასურველი მსხვერპლი. არის წუხილი, მას სურს თავი დააღწიოს შედეგებს, არის წუხილი, არ არის მონანიება. ასე დაამდა გვარად, მისი დანაშაული მას შეაწუხებს და შეაწუხებს და დატანჯავს მას სიცოცხლის ბოლომდე. მას სიკვდილის საშუალებაც არ ექნება. მუხლი მე-15 და თქვა უფალმა: ყოველი მკვლელი კაენისა შვიდგზის იქნება შურისგებული. გადაეციეს ყველას და დაადგა უფალმა ნიშანი კაენს, რომ არ მოეკლა იგი ყოველ მის მომპოვნელს. აქ ჩანს წყალობა, რამე თუ ყოველთვის არის იმედი იმისა, რომ სადღაც ეს ადამიანი შესაძლებელი აზრზე მოვიდეს. იგი პირველი განდგომილია, იგი ცრურ რელიგიის პირველი დამფუძნებელია. აღიარებდა კი იგი ღმერთის არსებობას უეჭველად, აღიარებდა კი ღმერთის ძალას, დიახ, აღიარებდა კი ღმერთის უფლებამოსილებას, დიახ, აღიარებდა კი იმას, რომ ეს ღმერთი იძლეოდა მოსავალს, დიახ. იგი არ აღიარებდა ღმერთს, რომელიც ითხოვდა მსხვერპლს სისხლის დაღურით, რამე თუ არ სურდა ეღიარებინა საკუთარი ცოდვა. და როგორც უკვე აღნიშნე, მისი ცოდვილობა ბოლო ნაბიჯს გადადგამს მე-16 მუხლში, როცა იგი გაეცლება უფალს, რომ რამდენადაც ჩვენ ვიცით, აღარასოდეს არ დაბრუნდეს და აგრძელებს მოხეტიალ ცხოვრებას ნოდის ქვეყანაში ედემის აღმოსავლეთით. რაოდენ სამაგალითო იყო ეს ისტორია იმ დროის ებრაელებისათვის, როცა ისინი ორჭოფობდნენ იმაზე, უნდა კი იყოს გადარჩენ არწმენით თუ საქმეებით. საკმაოდ ძლიერი გაკვეთილია განა არა? მე ვგულისხმობ იმას, რომ თუ თქვენ მერყეობთ არჩევანში, თუ როგორი კავშირი დამყაროთ ღმერთთან, რომელიც მიგიყვანთ ცათასას უფეველში რწმენით თუ საქმეებით, თუ თქვენ არ აღიარებთ საკუთარ ცოდვილობას და მსხვერპლის აუცილებლობას, რომელიც ღმერთმა დაგვიდგინა ქრისტეში როგორც გადარჩენის ერთადერთი გზა, მაშინ თქვენ არა გაქვთ იმედი, თქვენ ამას თავისთავად ვერ გააკეთებთ. ასე დაამდა გვარად: რწმენით შესწირა აბელმა ღმერთს კაენისაზე უკეთესი მსხვერპლი, რწმენით ჩაუთვალა ღმერთმა აბელს გამართლება. მეორეს მხრივ, საქმეებით მიართვა კაენმა მიუღებელი მსხვერპლი, ცრუ რელიგია და დაწყევლი იქნა. უკანასკნელი შენიშნა აბელთან მიმართებაში, კვლავ ებრაელთა მე-11 თავი. მარტივად რომ ვთქვათ, იგი გახლავთ მქადაგებელი რწმენის საფასურისა, რწმენის აუცილებლობისა, რწმენის უპირატესობისა. რწმენით, თუმცა კი მკვდარი, იგი მაინც ლაპარაკობს. რა მნიშვნელობით ლაპარაკობს იგი? იგი გვესაუბრება ჩვენ რწმენის აუცილებლობაზე, ღმერთის რწმენაში. ვარაუდობ, რომ ირონია შემდგომში მდგომარეობს. კაენი ფიქრობდა, რომ აიძულა თავისი ძმა დადუმებულიყო, ასეა, ხო? კაენი ფიქრობდა, რომ დაადუმა თავისი ძმა. იგი ფიქრობდა, რომ ჩაახშო ძმის ხმა, მაგრამ ეს ასე არ არის. სინამდვილეში ალაპარაკდა მისი ძმის სისხლი და მიმართა ღმერთს, ასე რომ რაღაცა მნიშვნელობით აბელი სამსჯავროს მქადაგებლადაც წარმოგვიდგება. აბელის სისხლი შეღაღადებს ღმერთს შურისძიებაზე. აბელი ჩვენ გვაფრთხილებს, რომ არის შურისმგებელი და კიდევ იგი მიმართავს იმ ადამიანებს თითოეულს, ვინც კითხულობს ამ ისტორიას. ეს ქადაგება შედგება სამი პუნქტისაგან: თუ თქვენ გსურთ
ღმერთის მიღება ეს მხოლოდ რწმენით შეიძლება და მისი სიტყვის დაჯერებით და არა საკუთარი საქმეებით. ეს არის პირველი პირობა. მეორე, რომ შეიძლება ღმერთთან მისვლა მხოლოდ რწმენით. ეს ნიშნავს იმას, რომ არ შეიძლება ღმერთის ნათქვამის იგნორირებას. უნდა გჯეროდეთ ამის და მოქმედებდეთ ამის მიხედვით. მესამე, საჭიროა იმის აღიარება, რომ ცოდვის დასაფარავად აუცილებელია მსხვერპლი. თუმცა ღამყვდარი აბელი მაინც ქადაგებს. როგორც უკვე აღნიშნე, ეს გახლავთ მკვდარი ადამიანის ქადაგება. უკვდავი ქადაგება მართალი რწმენით იცოცხლებს, ხოლო ისინი, ვინც ცდილობს ღმერთთან სხვა გზებით მისვლას, დაიღუპებიან. მოდით ვილოცოთ. უფალო, მადლობას გიხდი ამ შესანიშნავი საღამოსთვის, შენი სიტყვისათვის და ამ ორი ძმის ყურადღების მიმყრობი ისტორიისათვის, განსაკუთრებით აბელის მაგალითზე, რომელიც პირველია იმ მრავალთაგან, იმ ჩამოთვლილთაგან ამ თავში. დაგვეხმარე გავიგოთ ის, რომ გადარჩენა მხოლოდ რწმენით, ცოდვის აღიარებით, მონანიებით და სასურველი მსხვერპლის მიღებით, ანუ იესო ქრისტეს ახალი აღთქმის შუამავლის, იმისა, ვისი სისხლიც, როგორც ჩვენ ამას ვკითხულობთ, საუკეთესოა, ვიდრე აბელის მიერ მიტანილი მსხვერპლი, იმისა, ვინც ერთი შეწირვით სამუდამოდ გამოგვისყიდა, ერთი მსხვერპლშეწირვით გაგვასუფთავა ჩვენი ცოდვებისაგან და ამაღლდა ზეცად და დაჯდა ღვთის მარჯვნივ. რასასარგებლოა ჩვენთვის შევიძინოთ ასეთივე რწმენა, როგორიც ამ ადამიანს გააჩნდა. Წმენის პირველი მაგალითისაგან.